თუ სოფეში სკოლა არ არის, გზა არ არის, მაღაზია არ არის, თქვათ, რომელიც მოხმარების პროდუქტი რო შეიძინოს კაცმა, იქ იცხოვრებს, არ იცხოვრებს. ყველა წავიდა სოფლიდან, ასე დაიცალა. ჩემს ცხოვრებაში, ჩემ ბავშვობაშიც კი ეს იყო ერთ-ერთი საჩვენებელი სოფელი, რო თქვათ. აბ, ჯავახეთში. ვარ გავიდა თუკი აგე დაბლა მეზობელი სოფელია. ყველგან აქ სადაც ხედავთ, ყველგან არის გაზი. აგერ გაზი მიდის სადღაც კილომეტრ ნახევარის არ არის. ტრასა სადაც მიდის, მაგრამ ვინ არის ჩვენი პატრონი? არავინ არ არის. თავს არავინ იწუხებს, იმიტომ რომ მოსახლეობაც ნაკლებია და არ უნდა თანხა ჯდება დიდიო გაზის გამოყვანაზეო და ესათურე. არის იმის მომენტიც არის ამ სოფელში, რომ სოფლამდე რო შეგპირდნენ, რომ ის ტრასა მოგვიყვანონ გაზის და პირადად, თავარია მოგვიყვანონ თორე. შიგ შიდაქსერსა არის სპონსორი, რომ შიდაქსერი გავაკეთებინო, დავაქსერინოთ ოჯახებში რომ შევიყვანოთ, მაგრამ ესეც არ უნდათ.